Хроникам დღეს საზარელ მკვლელობაში ბრალდებული 16 წლის გოგონას ჩაწერა შეძლო. Საზარელი შემთხვევა, რომელმაც საზოგადოება შოკში ჩააგდო, კასპის მუნიციპალიტეტის სოფელ აღაიანში მოხდა. 16 წლის არასრულწლოვანმა 7 თვის შვილი გაგუდა, შემდეგ კი ოჯახიდან ოქროულობა მოიპარა და ღამესასტუმროში მეგობარ მამაკაცთან ერთად გაათენა. გარდაცვლილი ბავშვი დილით მამამ იპოვა. ბრალდებულს უკვე ჩაუტარეს ექსპერტიზა, რომელმაც უნდა დაადგინოს, შერაცხადია თუ არა დაკავებული. ოფიციალური ინფორმაცია არასრულწლოვანმა ბრალი აღიარა. მარიამ ქართველიშვილია ახლა პირდაპირ ეთერში ამ მკვლელობის დეტალებით. Хроникис камерам слу цотахни син гадайхо эксклюзивури кадрები სადაც ჩანს თუ როგორ ელოდება საკუთარ რიგს ფსიქიატრის სამუშაო ოთახთან დაკავებული 16 წლის არასრულწლოვანი ბრალდებულს უკვე ჩაუტარდა ყველა შესაბამისი საექსპერტო კვლევა იმის დასადგენად არის თუ არა ის შერაცხადი და ამ კვლევის შედეგები საზოგადოებისთვის სავარაუდოდ ოდნა მოგვიანებით გახდება ცნობილი მას შემდეგ რაც დაკავებულმა გორში ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს შენობა დატოვა ჩვენ დაუსვით მას მთავარი კითხვა აღიარებდა თუ არა ის ბრალს, თუმცა 16 წლის გოგონამ ჩვენ შეკითხვებს დუმილით უპასუხა. აღიარებთ ბრალს აღიარებთ. დაკავებულ სამწუთებში ბრალს ოფიციალურად აცნობენ უმძიმეს დანაშაულში ბრალდებული. ბრალდებულმა უკვე მისცა საგამოძიებო უწყებას აღიარებით ჩვენება და ოფიციალური ინფორმაციის თანახმად დაკავებული დეტალურად ყვება როგორ გაგუდა საკუთარი 7 თვის ბავშვის საბნით ქმარზე შურისძიების მოტივით. Ეს უკანასკნელი ფოტოა, რომელიც 16 წლის ბრალდებულმა გოგონამ 7 თვის შვილთან ერთად გადაიღო. ზუსტად 5 დღეში კი ოჯახის წევრების თქმით მან ბავშვი საბავშვო ეტლში პირსახოცით გაგუდა, ტანსაცმელი გამოიცვალა, სახლიდან ძვირფასეულობა და ფული აიღო და სოფელ აღაიანიდან თბილისში გაიქცა. 7 თვის ბიჭის ცხედარი მამამ დილის 5 საათზე იპოვა. საკუთარმა მამამ გამთენიისას იპოვა შვილი გარდაცვლილი, მოკლული, გაგუდული. ცოლი რო ვერსად იპოვეს, მაგის გამო გაჩნდა ეჭვი, რომ მოკლედ რატო გაიქცა. თუმას არაფერი დაუშავებია, ოჯახს უნდა რომ უმკაცრესი სასჯელით დაისაჯოს. ამ ბავშვის დედა. დილის 6 საათზე დამირეკეს, რომ ბავშვი გოჩიკო მკვდარია და დედა არ არის. მე ვიფიქრე, რომ დედა არის. დედამ თავი მოიკლა ბავშვი რო ნახა მკვდარი. Маграм давреке ам дрос 112-ში და თურმე მკვდარი კი არ არის სპეციალურად მოუკვლია გაუგუდია ბავშვი და წასულა იმ დღისით ვიღაც ბიჭთან არ ამბობს მიზე სამითი ჩემ დედა ჩემი და ჩემი ქმარი გავამწარებ მე კიდე ვისი ამოვნე რა გახდა დვალიშვილების ოჯახში დატრიალებული ტრაგედიის მიზეზი? სოფელში რამდენიმე ვერსიას ყვებიან. 7 თვის ბავშვის მამის ახლობლები ამბობენ, რომ ახალგაზრდა ცოლქმარს ბოლო დროს კონფლიქტი ჰქონდა. 20 წლის ახალგაზრდა 16 წლის ცოლზე ეჭვიანობდა და მისგან სატელეფონო ზარების და SMS-ების ამონაწერს ითხოვდა. ნათესავების ინფორმაციით არასრულწლოვანმა დაკავებისას თქვა, რომ შვილის მკვლელობით მეუღლეზე იძია შური. Мотиви რა იყო? Არ ვიცი, რასაც ყვება, რომ უნდა ქმრის განწარება. Огонд არ უჩხუბიათ. Рато უნდა შენი განწარება, რომ ვეკითხებით, არ ვიცი, არ ვიცი. Полицейელები ასე გვეუბნებიან, რომ მადლობა თქვით, რომ თქვენც არ დაქოცოთ და ისე არ წავიდა. Რა ვითარებაში აიყვანეს ეს დეტალები, არ ვიცი, მაგრამ რაღაცა ესე გავრცელდა ინფორმაცია, რომ ვერაც ბიჭს ჩააკითხა. ერთი შეხედვით ჩანდა აბსოლუტურად ჯანმრთელი ფსიქიკის მქონე ადამიანი. ვიცით ჩვენ გადმოცემით სავანტყოფოში უმუშავია იმასაც იმ ბიჭს და ვინაიდან რას წარმოადგენს არ ვიცით. არაფერი არ აკლდათ, ცხოვრებას ნორმალური ჰქონდათ, როგორც სოფელი სტილზე, თუ ვიღაცას ჰქონდა ამათაც ჰქონდათ. ერთ-ერთი ძლიერი ოჯახია. სოფელ აღაიანიდან წამოსვლის შემდეგ ბრალდებულმა მეგობარ მამაკაცთან ერთად ღამე ამ სასტუმროში გაათენა. საგამოძიებო უწყების წარმომადგენლებმა ბრალდებულს სასტუმროს მიმდებარე ქუჩაზე მიაგნეს და დააკავეს. გამოკითხულია მისი თანხლები მამაკაცი. მობილური ტელეფონი კი ნივთმტკიცებად ამოიღეს. არასრულწლოვანის ადვოკატის საქმის დეტალებზე არ საუბრობს. ყველა საჭირო ექსპერტიზა ჩატარდება და ამის შემდეგ ეცოდინება უფრო დეტალურად ყველაფერი. შერაცხადობის დასადგენად დაკავებულს სამედიცინო ექსპერტიზა უკვე დაენიშნა. ქუთაისში ბრალდებულის ახლობლებს ტრაგიკული ამბის დაჯერება უჭირთ. ისინი ამბობენ, რომ გოგონა ქმართან და ჩვილ ბავშვთან ერთად სოფელში ხშირად ჩადიოდა.
Агерикнен агдома чамасули, дедашвили агерицинуден, миси мамико велосипедит дадиода, и кнен шуени урат мере сахши шевиден да рамохта да рара ме арвиц. Агдома шуентани ку агерда, лапаракомуста кмари сахши, титоне сахи да рамохта мере еги арвиц. Шведитвис гоча сопел агаянши дгэз дакрзалес. Дакавэбули арасултлованики горши дроебити мотавсэбис изолаторши имгопэба. Мас гамодзиэба дамам дзимэбэл гарэмоэбаши ганзрахм клалобасэ давэба. Тэксмэтицлис гогонас чуидмэц ламдэ патимроба эмукрэба.